ქალაქში საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგების პროცესი გრძელდება შიდა კვარტალურ გზებსა და ეზოებში სამუშაოები პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს. მაჩაბელისა და გურამიშვილის ქუჩაზე გზის პროფილი ეწყობა მეგობრობის გამზირზე კი სანიაღვრე სისტემის რეაბილიტაცია ხორციელდება. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია გზატკეცილი პლუსი აწარმოებს. ლაგდება 300-იანი მილები, დამონტაჟდება სანიაღვრეჯები, მართვები სულ არის 970 კვადრატული მეტრი. ღირებულება 27,000 ლარი. პარალელურად მუშაობა მიმდინარეობს მაჩაბლის ქუჩაზე. უმოკლეს ხანში დაიწყება მაჩაბლის 4-ში, 6-ში და 10 ნომერში სარეაბილიტაციო სამუშაოები. დაიგება ასფალტის საფარი და ალბათ ამას ყველაფერს აჭირდება 15 კალენდარული დღე. წვიმის დროს შეუძლებელი იყო შემოსვლა გინა მანქანით, გინა ფეხით. მით უმეტეს საბავშვო ბაღი გვერდზე არის და ბავშვები ნელად გადმოხვალდა, შეულეს უჭირდათ. ეს ძალიან სასიხარულო და მნიშვნელოვანი ამბავია, რომ ბოლოს კეთდება ეს ჩვენი ქუჩა.